მომდევნო 12 საათი ჯეტი ეხუჩი ვიქნები პოლიციის ოფიცერი და ეს არის მოუდი, რომელიც ყველას მგონი ძალიან მოგვინატრა და ეს მოუდი სხვათა შორის უბრალოდ იმიტომ არიდებოდა, რომ წინა ვიდეოებს როცა ვჯდებდი არ ქონდა ხოლმე ლაიქები და იმედი მაქვს ეს ვიდეო მოაგროვებს 10,000 ლაიქს, რომ ხვალვე დაიდოს მომდევნო ეპიზოდი და აღარ გავაკეთოთ ამ არხზე პაუზა. ოკეი, რაღაცები შევცვალეთ, მოკლედ ყველაფერი ახლიდან დავაყენით და ნახე ბიჭო, პოლიციამ აქეთ დაარტყა კაცს. თავის იურისდიქციაში თან არ მოქმედებს. ერთი ამას გავეკიდო რა. ჩემ ქალაქში აქ ჩამოვიდა და ნახე რეებს აკეთებს. შერიფი, შერიფი, მეგობარო, არ მიჩერებს თო? ოპერატიულ გამოძახებაზე მივდივარ. ნუ მოვსდევ ეკიპაჟი. რა ტიპია რა, ნახე თან რას მიდის. მეგონკავება, ნახე თავისი ჭკუით თან. კაი ძმა, კაი, მიდი, წადი. ნახე რა გააკეთა, რა გააკეთა ჩემი. რა შვები ძმაო, რას? თავს იღუპავ? მეგობარო. ოხ, ჩემი. ფხიზელი ხარ ძმაო? ძმაო, ფხიზელი ხარ, რამე ხო არ გიჭირს? არა, ძმა, ცოტა დავიღალე რა მგზავრობისგან რა. ცუდად მოდიოდი ძმაო, ეხლა გამოკევი აქედან მეთქი, რავი, რაღაც ხო არ ჭირს თქო და. საით მიდიხარ? აქვე პატრულირებ რა. კაი ძმაო. ჩავინიშნო მაინც ეკიპაჟის ნომერი ჰაივეი პატრულია. რა კაცია ჩემი, რა გააკეთა? გადავიდა ლამის იქეთ. მოკლედ რა. ყველა ეკიპაჟი საყურადღებოდ street racing-ია. მიღებულია გამოძახება, წავედი street racing-ი, მე არ მიყვარს. არა, კი მიყვარს, მაგრამ ეხლა ჩემი პატრულირების დროს არ მიყვარს. რა, პრინციპში არა, პატრულირების დროსაც მიყვარს. ხო უნდა გაეკიდო რა ვიღაცას. ჩავედი დაბლა. არწივი. გამაგონე ხმა, ქორი ვარ. გისმენ ქორი. მიდიხარ? მივედი აგერ უკვე თითქმის. ხო, პლაჟზე არიან ყურადღებით. კაი, გავთიშოთ აქ ეს ჩავრთოთ. ოპა, სად არის აბა street racing-ი? ვინები გონკაობენ? აა, ზევით მიდის გონკაობა თუ რა ხდება აქ? აა, ეს ქალი მიდის აგერ, ქალები გონკაობდნენ და ეს ქალების street racing-ი. ქალბატონო, ქალბატონო, გაჩერდით, ქალბატონო. აუ, არ მინდა ეხლა ბევრი ბოდიალი რა. ქალბატონო, შეაჩერეთ მოძრაობა. ოპა, ის ერთი გარბის ეგერ. დამეხმარეთ რა ეკიპაჟი, დამეხმარეთ ლოკალური. კაი, ამას გადმოვიყვან აგერ აქ. მეგობარო, გადმოდი, გადმო, ძირს. არ მესროლოთ, არ მესროლოთ. ძირს იყავით და არ გესვრით, აუ ის უკან გარბის. ერთი მანქანით გაიქცა, ვერ ფრენი რა. არ საფორთი. ქალბატონო, დაკავებული ხართ არალეგალური რბოლების გამო. მე დარბოლები? დიახ, თქვენ დარბოლების შემოვიდა გამოძახება, რომ სამი ავტომობილი გონკაობდით. ქალები თან რამ გაგაგიჟათ, თო? კაი, რბოლა ხო ისედაც არ შეიძლება ღუპავს ადამიანს, მაგრამ ქალების რბოლა ძმაო დაღუპავდნენ ესენი ხო მთელ ქალაქს. პროსტა ეხა ეს ფემინისტები არ გამომიყიდეთ კომენტარებში, ნერვები არ მომიშალოთ ყველად რა. დაბრძანდით ქალბატონო აქ. კარგით რა, მაგარი ფული მქონდა დადებული. აჰა, თურმე მაზიანზეც გონკაობდით დაჟე. კაი, წავედით ეხლა მომდევნო მანქანებთან აქედან ვერ ავდივარ, არა? კაი. სად არის? აა, აგერ მისდევენ კიდე. დაიჭერეს ეს ქალი ძლივს. მოდი ქალბატონო, დაკავებული ხარ, თქვენ გაქვთ უმელისუფლება, თქვენს მიერ ნათქვამი ყოველი სიტყვა შეიძლება სასამართლოზე თქვენს წინააღმდეგ გამოვიყინო სიამოვნებით. კარგით. აუ, არა და ვიგებდი რბოლას. ესე დაკავებულია, რა ტიპები იყვნენ რა. დაწერეთ კომენტარებში ეხლა ესენი რისი ღირსები არიან რა და ეს ვიდეო უეჭველი უნდა ავიყვანოთ ბევრ ლაიქს, იმიტომ რაღაც მუღამი დამიბრუნდა პოლიციის მოუდების გადაღების. წამობრძანდით ქალბატონო, აგერ თქვენც ჩემ მანქანაში დაბრძანდით, ესე ლამაზად. არა. არა. ხო არ დაგეხმარო? არა, ეკიპაჟი არ მჭირდება დახმარება, იქეთ ისინი დააკავეთ კაცო. აჰა, დავაი, დაბრძანდით. ესეც ესე. ალკოჰოლური თრობის ქვეშ არის თან, იმიტომ რომ სუნი ამოვსდის პირიდან, ლუდის. აქ კიდე მიჩვენებს, რომ ვიღაც უნდა იყოს დაბლა ხო არა, დაბლა ის ავტომობილია. კაი, წავედი ეხლა იქით და ვერტფრენს დავეხმარო იმ ერთი გაქცეულის აყვანაშიც. არა, მე თუ არა იმენა, ჩემს გარეშე არავინ არაფერს არ აკეთებს. სად არიან? სად არის, სად აქ გარბის? აა, ერთი კაცი. ოხ, ქალებს ეგონკავებოდი ბიჭო, გაჩერე. შეჩერდი. გესვრი, შეჩერდი. გაჩერდი. ვახ, აუ შენ რა გინდა ქალბატონო? აუ დაჯექი რა. შემთხვევით ამის გადმოყვანის ბრძანება გავიცი ხო და მაგიტო გადმოვარდა. ე კაი ვერტფრენი მყავს და ის ტიპი ვერსად ვერ გარბის. მოდი აქ ძმაო, მოდი აქ, მოდი. სად გინდა რო გაიქცე? თან არ მინდა ვესროლო ბიჭო, მინდა რომ ამდენი ხნის შემდეგ პირველად პატრულირებ და ესე წყნარად ავიყვანო, მაგრამ გარბის მაიძულებს. დაიჭერე, ეგერ გვიგებ დარბოლას. რა კაცია იმენა ესენი აქედან ბალანშიკობენ. მაინც ამავეს დაგიჭერთ, რა აზრი აქვს? არა, ეს გვიგებ და მაინც ყოველ შემთხვევით. კაი, ერთი წამი. მოდი აქ, მოდი. ვახ, შენი ნახე სად შეძვრა. დავიჭერ სერ, დავიჭერ. მეტი არა ჩემი მტერი, რა ხდება? შენ მიხარ ბიჭო? დავაი, მოდი აქ, დაკავებული ხარ. ვახ! ეგ არა, ლიკვიდირებულია. ვსო. ძირს მიწაზე. ვახ, ჩემი, ვახ, დამჭრეს ჩემი, რა პონჩი? პოლიციაზე თავდასხმის გამო, პოლიციაზე თავდასხმა არის სახელმწიფოს თავდასხმა, ძმაო, არ შეიძლება პოლიციაზე ხელის გარტყმა არის აკრძალული. და უნდა მომკლა? ეს ამერიკაა, ძმაო. დავაი, დაკავებული ხარ, თქვენ გვაქვს უმილის უფლება, მაგრამ რაც არ უნდათ უმილით ისარგებლოთ, ძმაო, მოგალპობ ციხეში მაგის გამო. ვერ ისწავლა, ძმაო, ამ ხალხმა, რომ პოლიციას არ უნდა გაარტყა. რა ხდება? აა, ის ტიპიც დააკავეს იქით. ძალიან კაი, მოდი შენ ძმაო, წინ დაჯექი აქ, მაინც, მამაკაცი ხარ. თქვენ ქალბატონებო რატო გადმობრძანდით? მე რა ვიცი, ჰაერზე გადმოვედით რა. აუ, ეს კაცი რაღატო გადმოვიდა აქ, მე ღადავებით? ვაფშე თქვენთვის ეხა ცალკე ეკიპაჟს გამოვიძახებ და მაგას გაყივით რა, მეზარება უკვე თქვენთან ერთად ბოდიალი. ეკიპაჟი! მოდი აქ, მოდი! სად წავიდა ის? მოატრიალებს ეხლა ალბათ. აა, გოგოები შენ წაიყვანე, მე გამაყოლე ეკიპაჟს. მოგდო ეხა სახეში, ჩემთან ერთად წამოსვლას არ გირჩევდი მე მაინც და მაინც. ქალბატონო, თქვენთვისაც პოლიციას გამოვიძახებ რა. სად არის? აი მოდის ეგერ. მოვდივარ, მამაცო, მიღებულია თქვენი გამოძახება, წავიყვან ეხლავე ამ ორს ხო კი ორ თავხიდ ადამიანს კაპეზეზე. აჰა, მოვიდა აგერ. ვა, რა კაი გადასაყვანი მარშრუტკები შეგვიძენია მთავრობა საღოლ. დიახ, საკმაოდ კარგია. კაი ფორდები ჩამოგვიყვანია. აი ძმაო მესმის. Los Santos National Police Department. იმსახურებს მოვეს ვიდეო ლაიქებს. ნახე, ქალები ლონკაობენ არა? ეგრე არის შესული ყველაფერი და ეს დაგვრჩა აქ, ეს. შენ ჩემო ძმაო, რატო უნდა დამრჩე? კაცურად მე გამომყვები რა. კიდე ერთი ეკიპაჟი მინდა რა, გამოვუშვით ერთი დაპატიმრებულიც არის წასაყვანი აქ. წამოვალ რა. მოდი ვაფშე ერთი შენ გაგჭრიკო აბა. ნახო ერთი რამე კანონსაწინააღმდეგო ხო არ გიდევს რაღაც ძალიან დიდ გულზე იყავი. ვაფშე რა გინდოდა რო გადმომიხდი ბიჭო ყოფილიყავი ჩემთვის ესე ირნობდა და გაიჩალიჩა ტიპა ეხლა გაუშვებ ამას სამუდამოზე. არაფერი სერიოზული. კაცურად გამიშვი რა და აღარ დაგარტყავ. ოხ, მომცა პირობა. აი მოდის ეგერ და გაყვები ეხლა იმათ. კაცურად გავუშვით რა. მიგაყოლებთ ეხლა თქვენ გამოვიჩნდა აქ ის თანმხლები პირები. დავაი წავედით. ეს რა არის? ახალი მანქანები დაემატა, მაგრამ ეს პლაჟის დეპარტამენტია. LSPD, რა მანქანა ესა? აი რაღაცა ეს არის რა. ფორდი არის მგონი ძველი. დავაი წავედით. კაი, აქეთ რა ხდება? აქეთაც ერთი ყავს ხო დაკავებული. არა ბიჭო, სერიოზულად დიდი გამოძახება იყო რა. აქ ეს ის დაიჭირეს ხო მგონი? აქ ვინც ჩემოვიდა. ამანაც მაგარი მარბენინა ისე აქ ჩვენში რო დარჩეს. აუ, მივამტვრიე მანქანა. აი ეგ რა ყავთ. რაო, ცუნცულ ვერ გაიქეცი დიდზე? მოკლედ რა, დამღალა ამა, დამღალა რა. მერე რას მელოდებოდით კაცო? ჰა, სად გარბოდი ბიჭო? არ მაქვს რა თქვენი თავი რა. და რა დამთხვევა, არც მე მაქვს შენი თავი. წაიყვანეთ მიდი რა. დაველოდები აქ მე ეკიპაჟს და გავატანებ. ძალიან კაი, დავაი წავედი, მე არ მაქვს ეხლა ამის თავი, ჩავიბარე ეხლა, ჩამობარავით, იმიტომ რომ ამას ესე მდგომი რო ვარ ეხლა უნდა ჩამებარებინა მაინც ყოველ შემთხვევისთვის. წავედით, აი მოვიდა ეგერ ახალი მანქანა. და ესეც ესე, აქ ისე განყოფილება რო იყო გააუქმეს ეს პლაჟის განყოფილება, იმიტომ რომ გასაკეთებელი მაქვს ჩემი მანქანა შესასვლელი და რავი, წავალ უახლოეს განყოფილებამდე. სანამდეც ვივლი რა გზაში რამე მოხდება, მოხდეს, მოვაგვარებთ უსვათ პრობლემებს. აქეთ არაფერი ჯერჯერობით. აქ რა ხდება? ნახე რა კაცია ბიჭო. ჯიპი, რო გადახვალ შეაჩერე თუ ავარია? ოხ, ავარია ყოფილა კაცო. Stop traffic. შეაჩერდით ერთი წამი რა. გადმოდით მანქანიდან. ჩემი ძმა, დაგარტყა ამან უკრიდან და არ გადმოდიხარ? დამარტყა, არ გამიგია. აუ, ქალბატონო, გადმოდით ერთი წამი. აუ, წავიდა ის. არა აქ პრეტენზია და გაგვიშვი რა. გაბუშვა? კაი, მეზარება ეხა თქვენთან ბოდი გალე, კაი, წაი მომცოდით რა. დაარტყა ტიპმა და პრეტენზიები არ აქვთ ერთმანეთთან, შეიძლება ახლობლები არიან ერთმანეთის. აქ რაღაც ბარია, აქ როგორც ყოველთვის საქმის გარჩევები და რავი, ერთი ამბებია და მოდი მაინც შევაჩეროთ. არაფერი სერიოზული. აი, წავედით. ძებნილი ტიპი ყავს დაკავებული თუ რა არის? წავედი, აბა ერთი მივიღებ ამ გამოძახებასაც, ისე პროსტა ბოდიალთ მაინც ჯობია რომ წავიდე სადღაც. მაგრამ თუ ჩვენი LSPD-ს ეპიზოდები გაგრძელდება, გვპირდებით რომ ძალიან სერიოზულ ვიდეოებს შემოგთავაზებთ, წინაზე სერიოზულს რა ამჯერად და უფრო real life იქნება ყველაფერი, იმიტომ რომ ეხლა ხო ხედავთ როგორც დავდივართ, არ ვიცავ არაფერს საერთოდ. რა ხდება აქ, სად მიყვავა ამას? აი აგერ ყავთ ვიღაც გაჩერებული? ოპა, მოდი ძმა აქ, მოდი, ოპა. ძალიან კაი. იაუ ბრო, რა შვები? გარბოდა ძმა, რა ვშვები თვითონ დამეტაკა აქ, ნახე გაზვრა იარაღი და ყველაფერი. დაიბრიდა? როგორც ჩანს ხო რა, მაგრამ იქნებ როგორღაც გადავარჩინო რა, მიდი აბა. მიდი ძმა, მიდი წამოდექი რა, არ მინდა ეხა ჟურნალისტების ამბავი რა. ძმა, გაიწი აქედან, უხერხულად გახარ ბიჭო, ე! ჩემი ძმა! რა, სად გავა? გაიწი ბიჭო, ე! გადარჩა ეს უპატრონო. აი მაგის გამო შენ. ვაუ, აი ძმაო გარტყმა მესმის. გამოვიძახებ ეხლა ამისთვის სასწრაფოს. ეს უზრდელი ეს. ამას ბიჭო რა გონია აქ მე გამიხმურება ესე უხეშად? ვინ არის ჩემი რო? ოე, აეთრიე ბიჭო ზევით. აი ეხლა ეს მოასულიერეს, ალკე და ნიშადური აყნოსე აქ ამას ხვირში. ადე ბიჭო, ოე, ჩემი ძმა. იყოს ძმაო ეგრე. ახ, რა ქენი ბიჭო ესა? რისი ღირსიც იყავი ეგ? ვა, ჩემი ძმა. შეაჩერე წამ მოძრაობა. სტოპ, სტოპ. გამატარეთ რა ბიჭო, ვერ ხედავთ რა მანქანაა? თუ დაურეკო მამაჩემს. მამაშენს დაურეკე და ჩაუტარებ შვილის აღზრდის კურსებს. ჩემი ძმა, წამოდექი დაკავებული ხარ. რატო? წამოდექი, რატო კი არა, დაკავებული ხართ. მე არ ვიცი რატომ არა შემომივიდა გამოძახება, რომ ძებნილი იყავით. პლუს იარაღი გქონდათ ხელში და მოდი აგერ დავბრძანდი ეხლა ჩემ მანქანაში ტკბილად მიგიყვან ეხა კაპეზეზე და მერე იქ ცოტა ხანი დაისვენებ რა და გამომძებელი გეტყვის რატომ ხარ დაკავებული. რა ხალხი ხართ რა? შენ კიდე? რას მერჩე ბიჭო, რას მიტყაპუნებ? აჰა, ეს მეორე ჯერ რა და როცა მოსულიერდები, მოსულიერდი, რა გიყო ეხლა? ბიჭო, რა რატო იყავი ძებნილი? არაფერი რა. აა, იარაღის უკანონო შეძენა შენახვა რა? საიდან მივხვდი? რო დაგარტყი იარაღი გაგძვრა ძმა. აუ, დამიბრუნე ეგ იარაღი რა. აუ, კაი, კაცო, მაგის გამო დაგიჭირე და დაგიბრუნო, რა კაცია ტიპიტო? არ დამარეკინოთ ეხლა რა. აუ, შემაშენა ეხლა მან ჩუმად ბიჭო. ესეც ესე. გადმოდი ეხლა შენ ძმა მანქანიდან, მაგრამ ერთი წამი გამოძახება შემოვიდა. გისმენთ უფროსო? ესე როგორ ახარ? კარგად, ხომ მშვიდობაა? მესმენე, Black Mamba ხო იცი? Black Mamba ვიცი კი. ერთ-ერთი მაგის წევრი მოკლეს ეხლა რა სროლები იყო იქ მაგარი რა და წადი რა მაგათა რა, მოკლედ ეგ ტიპები უნდა დააკავო რა. დაიცად ერთ წამ Black Mambელები უნდა დავაკავო? ხო რა, ეტოქში Black Mamba, მაგისი ფრანკლინი, ის სიჯი რო არის ეგ მოკლეს. სიჯი მოკლეს? ხო, იქ მე ამიკომაც დადო მაგის მეორე არხზე ვიდეო რა. ვა, სიჯი მოკლეს ბიჭო? ხო და მოკლედ ეს სიჯი მოკლულია, ფრანკლინი ძებნაშია, ვიღაც ახალი ძმაკაცი ყავს ლამარი რაღაც პოლიციის განყოფილებაში შევარდნენ და რაღაცები გამოვტანიათ. ეგეც დასაკავებელია, ორდერები გაცემულია რა, ის ფრანკლინი ციხიდან არის თან გაქცეული და გვაქვს მისამართი. კაი, გამოვუშვით, კაი ერერი ჩაუტარე მაგათ. მისმინე მაგათთან ერთად კიდე დასაკავებულია Big G, OG და J, J, არა, Sky, Sky ხო, Sky. კაი, ესე იგი ოთხი ტიპი ასაყვანი. კი, კიდე ერთი ლუკა კიდე რა, დაბრუნდა გეტოზე და ეგეც ასაყვანია, მოკლედ მთელ ქალაქში წესრიგმა უნდა დაისადგუროს რა. ლუკაც? ხო, მოკლედ დასაკავებლები არიან ყველა და მიხედე მაგათ. კაი, უფროსო, ეხლა კამერა მიჯდება, თან ვერ გადავიღებ, ხო იცი ეგეთი რაღაც უნდა გადავიღო 3%-ზე მაქვს და ხვალ გადავიღე მაშინ, კაი? ხვალ მაშინ მოვამზადებთ ჯგუფს და ყველა უნდა დავაკავოთ. უკლებლივ ყველა კრიმინალი უნდა მოვუსმოთ ჩვენ ქალაქში. კარგით, გასაგებია. აღარ მაინტერესებს მე მაგათი Black Mamba და შმექ მამბა და ბამბა. დააკავეთ ყველა აბსოლუტურად. გასაგებია, ესე იგი, ხვალ მაგარი ვიდეო გველის. Black Mambელები უნდა დავაკავოთ ყველა აბსოლუტურად და მთელი გეტო. ვაუ. მოკლედ, კამერა მართლა მიჯდება. თორე დღეს რო დავაკავებდი, მაგრამ ავიყვანთ ეს თუ 10,000 ლაიქს და დაჭერით დაბლა წითელ subscribe ღილაკს, რომ გაგზავნდეს პოლიციის ვიდეოები ამ არხზე.